ბათუმში ჭაჭის კოშკის გვერდით 6 მაღალსართულიანი შენობა აშენდება. კომპანია Silk Road ჯგუფმა ოფიციალურად წარადგინა თავისი გეგმები და მოსაზრებები პროექტის პრეზენტაციაზე, რომელსაც არაერთი დაინტერესებული პირი ესწრებოდა. ოპტიმალური პროდუქტი შეიქმნა, რაც შეიძლება მაღალ შენობებს გულისხმობს, მაგრამ ასევე გულისხმობს ძალიან დიდ გამწვანებულ სივრცეს. ეს 6 შენობა მდებარეობს პოდიუმებზე. ეს პოდიუმი არის თითო ალბათ 2-3 სართულის სიმაღლის, სადაც ცავდება პარკინგები და სავაჭრო სივრცეები. თვითონ ამ კოშკებს შორის მანძილი არის დაახლოებით 100 მეტრის, ამენაირად ამ ჰაერის მოძრაობას ბათუმის ცენტრში ხელს არ შეუშლის. ეს იქნება ახალი ცენტრი ბათუმის. ეს ტერიტორია, სადაც მშენებლობის დაწყება იგეგმება, კომპანია გეოგრაფიკმა ბათუმის ისტორიულ საზღვრებში შეიტანა. თუმცა სპეციალისტების მიერ ჩატარებული კვლევა ბათუმის მერიამ თავისი შეხედულებისამებრ შეასწორა და ისე წარუდგინა საკრებულოს. აღნიშნულ ფაქტს მოქალაქეების პროტესტი და აქცია სახელწოდებით არა ჩაბეტონებას მოყვა. მანამ სანამ გონიურული განვითარების გეგმა არ ექნება ბათუმს, მანამდე არ დაშავდეს უამრავი რაღაცა. უამისოთ, ეს არის ცოცავი ოკუპაცია, ასე ვთქვათ, ბათუმის კერძო კაპიტალის ხრიდან და ეს უნდა გაჩერდეს ჯერ. ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს რაღაც კანონის გვერდით ავლით იმოქმედოს. ცდილობს, რომ რაღაც მოარგოს ეგრეთ წოდებული ინვესტორებს, გააპრავოს მათი ნება, სადღაც გრევის და შენების ვნების. ქალაქ ბათუმს მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა დღემდე არ გააჩნია. სწორედ ამ საკითხზე ამახვილებს ყურადღებას თათია ღვინერია. დათვლის, რომ აღნიშნული გეგმის არარსებობა სხვა ფაქტორებთან ერთად ქალაქის განვითარების მთავარი შემაფერხებელი ფაქტორია. ჩემი პირადი მოსაზრებაა, ბათუმთან მიმართებაში მთელი პრობლემა არის ის, რომ ქალაქს აბსოლუტურად ყველანაირი საფუძველი წლების განმავლობაში აქვს იმისა, რომ ქონოდა გენერალური გეგმა, ის თქვით გეგმა ორგზის შემუშავებული, ისტორიული მემკვიდრეობის დაცვის ზონები, ძეგლების სტატუსები, რომელიც დღემდე არ აქვს და ეს არის ძალიან დიდი მინუსი. ძალიან უხერხულია კონკრეტულ მონაპირს. მე პირადად ქალაქს განვიხილავ ერთიან კონტექსტში. ეს ჩემი როგორც ექსპერტის მოსაზრება, წარმოუდგენელია ჩემთვის, რაღაც ცალკეულ ფრაგმენტებზე ლაპარაკი, როდესაც ქალაქს არ გააჩნია ერთიანი გეზი, როგორ უნდა განვითარდეს. აბსოლუტურად დაზარალებულია ბათუმი, ბევრად უფრო ვიდრე თბილისი და თელავი კიდევ უკეთეს მდგომარეობაში, სხვა ისტორიული ქალაქებისთან მიმართებაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქალაქი არ უნდა განვითარდეს, მაგრამ თვითონ ქალაქმა უნდა გადაწყვიტოს, საით უნდა წავიდეს. ბათუმის განაშენიანების პოლიტიკაზე მსჯელობას სხვადასხვა მხარე რომ აქვს, ეს ახალი ნამდვილად არაა. თუმცა სიახლე იყო ქალაქის მერის შეფასება, როდესაც მან მაღალი შენობების მიმართ დაგროვილ წინააღმდეგობას სათამბჯენების კომპლექსი უწოდა და დასძინა, რომ ახლისა და ძველის სწორი სინთეზია ბათუმის ხიბლი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ უნდა დავკომპლექსდეთ და იქ, სადაც ახალი ერწყმის თუნდაც ძველს, უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები და რადგან თქვენ დასვით კითხვა, რა შეიძლება ჩვენი ხიბლი, ჩვენი ხიბლი ზუსტად ბევრი ტურისტისაგან მომისმენია, რომ არის ახალისა და ძველის სწორ სინთეზში. როგორც ჩანს, სათამბჯენების მშენებელი ორგანიზაციისთვის პრობლემა არა ცალკე აღებული შენობის სიმაღლე, არამედ განაშენიანების ინტენსივობაა, რომელიც მათივე განმარტებით ბათუმში ყველაზე სახიფათო ნიშნულსაც კი აჭარბებს. მე შემიძლია ერთი და იგივე ფართი დავუშვათ 1000 კვადრატული ავაშენო სამ სართულში და ავაშენო 20 სართულში. ამას მაგრამ ამ 1000 კვადრატულს არ გავცე. და თავარი პრობლემა ამ ქალაქის ის არის, რომ ინტენსივობის კოეფიციენტი მაშინაც თბილისში მაქსიმალური ინტენსივობის კოეფიციენტი, რომელიც აი რომ იყიდებოდა ეს კაური კოეფიციენტები მაშინ არც 10 მაქსიმუმ 12 არ ბათუმში ხდება 50-ად გადაცილებული ესეთ ინტენსივობის კოეფიციენტები და ეს არის პრობლემა. დარა ის რო იმან აი ხელა შეიძლება აღშენეს სიმაღლის თვალსაზრისით. განსხვავებულია მოქალაქეთა პოზიციები, მათი შეხედულებები იმ კვლევამ გააერთიანა, რომელიც ახლახან ბათუმის ურბანული სივრცისა და ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის შეფასებას ეხებოდა. ყველაზე მწვავე საკითხი ამ შემთხვევაშიც ასე ჟღერს. თავი საკითხი პრობლემა დავარქვა, რაც გამოიკვეთა კვლევის შედეგად, არის ის, რომ ქაოსური მშენებლობებია ბათუმში, არ კანონმდებლობა არის ძალიან ლობიერი და არ არის საკმარისი რეგულაცია იმისთვის, რომ ესეთი განაშენიანება არ მოხდეს ბათუმში. თვითმმართველობის უმოქმედობის პარალელურად შეხვედრის მონაწილე სხვა წევრები ყურადღებას მოქალაქეთა აქტიურობასა და სამოქალაქო მობილიზებაზე ამახვილებენ. მათი თქმით, ბიზნესის ხელშეწყობამ არ უნდა შეიწიროს ქალაქის ისტორიული ნაწილი და აუცილებელია მოსახლეობასთან მეტი კომუნიკაცია საერთო ინტერესების დაკმაყოფილებისთვის. ეთანხმები თქვენ, რომ ეს არის ქალაქის თვითმმართველობა უნდა მუშაობდეს, ამიტომ თუ თვითმმართველობა არ მუშაობს, ჩვენ
მართულმადიდებლის გადარჩენია გარდა იმისა, რომ ჩვენ ამოვიღოთ ხმა. ჩვენ არ მისმენ. იმათ, ვისაც ფულია, ორიენტირებულია მხოლოდ ფულის კეთებაზე, კიდე უფრო მეტი ფულის კეთებაზე, მაგრამ არ უსმენს მოსახლეობას. ერთად მე ბევრჯერ ვარ მსგავს გონიზებაზე დაყოფი და ბევრჯერ მომისმენია იგივე რასაც ყველა ამბობთ. თერმინ და თუმი თუ დაიხედოთ მარცხნივ, მაგ პრინციპით არის აღნიშნული, რომ ჩვენ აუცილებლად გამოვითარებთ, ეს იქნება ტურისტული და ამის შემდეგ იბერია გავწყდება. მე მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთ ასეთ შეხვედრაზე ვარ დღესაც. დღევანდელი შეხვედრის მიზანი რა იყო? არის თუ არა ეს დიალოგის ფორმატი და არის თუ არა ეს კომპანია მზად, რომ შეიცვალოს მასშტაბები? ჩვენ ვერ ვხედავთ ამის მზაობას, ასევე ვერ ვხედავთ თვითონ თავიანთ სამოქმედო გეგმას, როგორ ხედავენ საზოგადოების ინტერესების ეს რა თქმა ჩემოტანას აღნიშნულ პროექტში. თუმცა ვფიქრობთ, რომ ის ხელოვნებაცოდნები და შემდგომ ეს რა თქმა გაიცემას გენერალურ განაშენიანების გეგმაზე, რეგულირების გეგმაზე დავალება ასე, აი იქ უკვე მნიშვნელოვანია საზოგადოების მაღალი ჩართულობა თვითმართველობის მხრიდან, აღნიშნული კომპანიის მხრიდან, თავისთავად ყველა ბათუმელი უნდა დაერასმოს, რომ აღნიშნული პროექტი წარმოდგენილი მასშტაბებით არ უნდა განხორციელდეს. ამავე მოწმობს სწორედ ის კვლევა, რომლის ფარგლებში ბათუმის ურბანული სივრცე შეფასდა. კვლევის მთავარი რეკომენდაციაც ინვესტორს, მოქალაქეებსა და თვითმართველობას შორის უფრო მჭიდრო კომუნიკაციის აუცილებლობაა. უფრო მეტი კომუნიკაცია შედგეს მოსახლეობას, თვითმართველობას, ინვესტორის თუ ბიზნესის მხრიდან და უფრო მეტი საერთო შეხება და წერტილები მოიზევნოს იმისათვის, რომ გამოსავალი ვიპოვოთ და ის ქაოსური მშენებლობები, რაც დღეს გვაქვს და ის დამოკიდებულება ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა დაცვის კუთხით ქალაქში რაც არის, აღარ იყოს და პოლიტიკა მთლიანობაში შეიცვალოს. რივიერა იმ ცირი ადგილებს შორისაა, საიდანაც ზღვის ხედის დანახვას ჯერჯერობით არაფერი უშლის ხელს. საინტერესოა თავად მოქალაქეები როგორ აფასებენ აქ დაგეგმილი მშენებლობის საკითხს. არ მოხდება, ჩემი აზრით არ უნდა იყოს. დახუთულობა იქნება მეტი რა და ხალხი ვერ გაექანება ეს მაგხელა სათამჯენების ადგილი არა. ჩემი აზრით არ უნდა აშენდეს, რადგან საკმაოდ უკვე და თითქმის ბეტონის ქალაქს დაიმსგავსა ბათუმი. ჩემი აზრით მოხდება. სათამჯენებია, გვერდიდან ალბათ მოხდება, ჩაჯდება ამ გარემოში. ევროპული იქნება ალბათ. მიუხედავად იმისა, რომ Silk Road ჯგუფმა მშენებლობის პრეზენტაცია უკვე გამართა და დაანონსა, რომ შერჩეულ ადგილზე ასაგებ შენობათაგან ერთ-ერთი 42 სართულიანი იქნება, როგორც ჩანს, მათ ქალაქ ბათუმის საკრებულოსთვის ჯერჯერობით არც კონკრეტული პროექტი და შესაბამისად მშენებლობის ტექნიკური საკითხების შესახებ ინფორმაცია არ წარუდგენიათ. ევანდელი მდგომარეობით კიდევ დაგიზუსტებთ. წარმოდგენილია მხოლოდ განაცხადი, იქ არანაირი პარამეტრები, არც სართულიანობა, არც კოეფიციენტი არ არის წარმოდგენილი. ეს უნდა წარმოადგინონ თუ მიიღებენ ისინი გეგმარებით დავალებას. გეგმარებით დავალების მიღების შემდეგ თავიანთ კვლევებში უნდა ასახონ თითოეული პარამეტრი. დღეს არ აქვთ მათ არც პროექტი და არც სართულიანობა შეთანხმებული რა. ახლა ყველაფერი უკვე დროისა და პოლიტიკური ნების საკითხია.